ეს არის ახალი 12-ზე პირდაპირ ეთერში უცხოეთის ახალი ამბები დაუბრუნდით. სეული და ტოკიო ისევ ვერ თანხმდებიან იაპონიასა და სამხრეთ კორეას შორის ტერიტორიული დავამწვავდება სადავო კუნძულ ტაკეშიმაზე. სამხრეთ კორეელებმა მონუმენტი აღმართეს, რომელზეც კუნძულის სახელი ამოტვიფრული. ცერემონიალს 200-მდე კორეელი უნდა დასწრებოდა, თუმცა ამინდის გაუარესების გამო გემმა მგზავრების კუნძულამდე მიყვანა ვერ მოახერხა. ტერიტორიული დავის გამო ორ ქვეყანას შორის ბოლო ორი კვირა დიპლომატიური ომი მიმდინარეობს. იაპონიამ სამხრეთ კორეიდან საკუთარი ელჩიც კი გაიყვანა. 1994 წლიდან სადაო კუნძულზე სამხრეთ კორეული მცირე საზღვაო სამხედრო შენაერთია დისლოცირებული. გემის ბილეთი შევიძინე ცერემონიალზე დასასწრებად სამწუხაროდ ამინდის გაუარესების გამო კუნძულამდე ვერ მივედით. კვლავ დაბრუნდებით და კუნძულის მიწაზე ფეხს დავდგავთ. Მასშტაბური საპროტესტო მიტინგები ბრიუსელში ბელგიელების სასამართლო სისტემის რეფორმირებას ითხოვენ. პროტესტი რამდენიმე დღის წინ დაიწყო, როდესაც ბავშვების მკვლელობაში ბრალდებული საკუთარ ცოლთან ერთად ვადაზე ადრე გაათავისუფლეს. საქმე ეხება 1996 წლის გახმაურებულ საზარელ შემთხვევას. მაშინ მანიაკმა მკვლელმა დუტრომ 6 ბავშვი გააუპატიურა, 4 კი მოკლა. ბელგიის იუსტიციის სამინისტროსთან მასშტაბური საპროტესტო აქცია იმართება. დემონსტრანტები სასამართლო სისტემის რეფორმას მოითხოვენ. აქციის ორგანიზატორი 1996 წელს მოკვლული ერთ-ერთი ბავშვის მამაა. ეს მსვლელობა მართლმსაჯულების სისტემის რეფორმის მოთხოვნით იმართება. უნდა მოხდეს არსებული იურიდიული ტექსტების გადაწერა. მოვითხოვთ სასამართლო მოპასუხესა და დაზარალებულს გასაჩივრების თანაბარი შესაძლებლობა მისცეს. მნიშვნელოვანია, რომ მსგავს შემთხვევაში სასამართლო მსხვერპლის ოჯახის წევრების აზრიც გაითვალისწინოს. საპროტესტო ტალღა 31 ივლისს სასამართლოს გადაწყვეტილებას მოჰყვა. მოსამართლემ მკვლელის მეუღლეს მიშელ მარტინის სასჯელი გაუნახევრა. იგი შესაძლოა პირობითად გაათავისუფლონ. მიშელ მარტინი მეუღლესთან ერთად 1996 წელს დააკავეს. თანამზრახველობისთვის მას 30 წლიანი პატიმრობა ჰქონდა მისჯილი. დღესდღეობით სასამართლო გადაწყვეტილების მიღების პროცესში დამოუკიდებელია. ფიქრობ, დაზარალებულებიც უნდა მონაწილეობდნენ გამოკითხვაში, ეკუთვნით თუ არა დამნაშავეებს ნაადრევი გათავისუფლება. ამბავი, რომელმაც მთელი ბელგია შეძრა, 1996 წელს მოხდა. ცნობილმა მკვლელმა დუტრომ 6 არასრულწლოვანი გაიტაცა და გააუპატიურა. მან ორი ბავშვი მოკლა, ხოლო ორი სარდაფში გამოკეტა, სადაც ისინი შიმშილისგან დაიხოცნენ. ბრიუსელის აქციაში დაღუპული ბავშვების ახლობლებსა და ოჯახის წევრებს სოლიდარობის მიზნით სხვა მშობლებიც შეუერთდნენ. აქ დღეს შვილებთან ერთად მოვედი, რადგანაც დაუშვებლად მიმაჩნია ბავშვების მკვლელის სასჯელის ვადის შემცირება. დამნაშავეები კანონით არ უნდა სარგებლობდნენ. ბელგიაში ეს ერთხელ და სამუდამოდ უნდა შეიცვალოს. პროკურორებმა სასამართლოს გადაწყვეტილება უკვე გაასაჩივრეს. სააპელაციო სასამართლო საბოლოო გადაწყვეტილებას 28 აგვისტოს მიიღებს. ჩინეთში კი ბრიტანელი ბიზნესმენის მკვლელობაში ეჭვმიტანილ სიკვდილით დასჯა მიუსაჯეს. ბრალდებული ჩინეთის კომუნისტური პარტიის ერთ-ერთი ლიდერის ბოჰილაის მეუღლე ცნობილი ადვოკატი გუჰილაია. წინასწარი ინფორმაციით მკვლელობის მოტივი ფინანსური ინტერესი იყო. საქმეში ასევე ფიგურირებს მეორე ეჭვმიტანელი, რომელიც მოკვლული ბრიტანელის ბიზნეს პარტნიორია. პროკურატურის ინფორმაციით ბიზნესმენი მოწამლეს, ცხედარი კი ქალაქ ჩინცინის სასტუმროში 2011 წლის ნოემბერში იპოვეს, თუმცა სისხლის სამართლის საქმე რამდენიმე თვეში, აპრილში აღიძრა. She and her house aide had poisoned Haywood. სანჟის დედაშვილის სიტყვით გამოსვლით კმაყოფილი არის. ჯულიან ასანჟის დედა საკუთარ შვილს სიმტკიცისკენ მოუწოდებს. კრისტინი ასანჟი მას განცხადება ავსტრალიაში საკუთარ სახლში მას შემდეგ გააკეთა, რაც გუშინ ჯულიან ასანჟემ პოლიტიკური თავშესაფრის მინიჭების შემდეგ პრესკონფერენცია ლონდონში ეკვადორის საელჩოს აივნიდან გამართა. ასანჟემ სიტყვით გამოსვლის დროს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ სიმართლის მხარეს დადგომისკენ მოუწოდა. საელჩოს აივანი დაპატიმრების საფრთხის თავიდან ასაცილებლად შეირჩა. იმ შემთხვევაში თუ ვიკილიქსის დამფუძნებელი საელჩოდან ერთ ნაბიჯსაც კი გადადგა და მას ბრიტანეთის პოლიცია დააკავებდა. ჯულიანიმ სწორი არჩევანი გააკეთა, როდესაც საზოგადოებას სიტყვით მიმართა. სამმა ქვეყანამ, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, შვედეთმა და დიდმა ბრიტანეთმა არასწორი გადაწყვეტილება მიიღო, რითაც ქვეყნის უზენაესი კანონი დაარღვია. მოვუწოდებ ასანჟის გააგრძელოს თავისუფლების, სიმართლისა და ადამიანის უფლებებისათვის ბრძოლა. მსოფლიო საზოგადოების უმეტესი ნაწილი მის გვერდითაა. ამერიკაში წინასაარჩევნო კამპანია ერთი დღით შეწყდა. პრეზიდენტი ობამა ოჯახთან ერთად თეთრი სახლის ახლოს ეკლესიაში საკვირაო ლოცვას დაესწრო. ჯეიმს მედისონიდან მოყოლებული ამერიკის თითქმის ყველა პრეზიდენტი ამ ეკლესიას სტუმრობს. ლოცვას ესწრებოდა მით რომნიც, თუმცა ის სხვა ეკლესიაში მივიდა.
Yemenis deda kalaksanas kuchebshi atasobi demonstranti uketesi momavlis motkhonit gamovida momitingebi Yemenshi arabuli gazapkhulis solidarobas utskhadeban. Saprotesto aktsiis monatsileebs imedi akt rom archonebshi qopil prezident Ali Abdullah Saleh sa da mis natesavebs agari khelaven. Salehi tebervolshi tanamshomlobis sabcho shuamdgomlobit gadadga. Akhali prezidenti Mansur Hadi reformebis ganxortsielebas apirebs. Yemenelebi mas samkhedro reformis ganxortsielebis kenats moutsodeben. Ramdenime dghis tsis Salehis momkhre sheeragebuli pirebi shinagan sakmete saministroshit sheichrnen da jariskatsebi mdzeula daiqones. Dapirispirebas mashin 13 jariskatsi emsxvertua. შეკრება რევოლუციის მიმართ სოლიდარობას გამოხატავს მთავარი მოთხოვნა რევოლუციის დროინდელი მოთხოვნების განხორციელება. ვიმედოვნებთ, რომ შემდგომი არჩევნები სალეჰის, მისი ვაჟისა და ნათესავების გარეშე ჩატარდება. რევოლუციის დროს დაღუპული ადამიანების ხსოვნა გვავალდებულებს რევოლუციის მოთხოვნების შევასრულოთ. დავსაჯოთ მათი მკვლელები და დავიცვათ მათი ნათესავები. პაკისტანში ყურანის შეურაცხყოფის გამო 11 წლის გოგონა არის დაკავებული ბავშვის დაუნის სინდრომით არის დაავადებული და შესაძლოა ის მკრეხელობაში დაადანაშაულოს, რაც პაკისტანში სიკვდილით დასჯას ან სამუდამო პატიმრობას ითვალისწინებს. არასრულწლოვანი ისლამაბადის ქუჩაში ნაგვის ურნით შენიშნეს, რომელშიც საჭმის ნარჩენებთან ერთად ყურანის ფურცლები ეღარა. ამ ფაქტმა მუსლიმანების აღშფოთება გამოიწვია. ისინი მალე ქრისტიანული უბნების გადაწვეთ დაიმუქრნენ. პოლიცია იძულებული გახდა უსაფრთხოების მიზნით ბავშვი და მისი მშობლები დაცვის ქვეშ აიყვანოთ და პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანოთ. წყალდიდობა ჩრდილოეთ კორეაში გადაუღებელი წვიმების გამო განადგურებულია 240 სახლი, 2000 ჰექტარი სავარგული კი მთლიანად დაიტბორა. სტიქიამ სულ ქვეყნის 30 რეგიონი დააზარალა, მათ შორის დედაქალაქიც. ქვეყნის უმეტეს ნაწილში ნალექების რაოდენობა უკვე 100 მმ აჭარბებს. დედაქალაქში მდინარის დონე მათ საგრძნობლად მოიმატა. სტიქიის ზონიდან უკვე გაიყვანეს 700 ადამიანი. ივნის-ივლისში ტაიფუნმა და ძლიერმა წვიმებმა 170 ადამიანი იმსხვერპლა. 400 ადამიანი კი ამ დრომდე უგზო-უკვლო დაკარგულად მიიჩნევა. უცხოელო აქცია ავსტრალიაში აღალი და სანაპიროზე სმოკინგებში გამოწყობილი ცილინდრიანი მამაკაცების საზოგადოებრივი ტუალეტების გახსნას ითხოვენ. აქციის 12 მონაწილე იმიტირებული სველი წერტილით გამოხატავს პროტესტს. თემით ფოტოგრაფებიც დაინტერესდნენ და გადაწყვიტეს, რომ შექმნილ სიტუაციას შესაბამისი გამოფენა მოუძღონ. ინგლისის ერთ-ერთ ფერმას უცნაური ბინადარი ჰყავს, პრიმ როუზი ნადრევად დაბადებული ჩოჩორია. მიუხედავად განუვითარებელი კიდურებისა, ის უკვე დასეირნობს კიდეც და რძეს მიირთმევს. ვეტერინარებმა პრიმ როუზს მყიფე კიდურები ვარდისფერი სახოლებით გაუმაგრეს. ამერიკელმა კინორეჟისორმა ტონი სკოტმა თავი მოიკლა ის ლოს-ანჟელესში ხიდიდან შუაღამისას გადმოხტა. ტონი სკოტმა კინომოყვარულებს თავი დაამახსოვრა ისეთი ფილმებით, როგორიცაა ჩუბინი და პოლიციელი ბევერლი-ჰილზიდან. ტონი ასევე ცნობილი რეჟისორის რიდლი სკოტის უმცროსი ძმა იყო.